ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. დეკემბრის დასაწყისში 1 დეკემბერს უფრო კონკრეტულად საქართველოს უროლოგთა ასოციაციის და ევროპის უროლოგიის სკოლის ერთობლივი კონგრესია დაგეგმილი. ამ კონფერენციის მიზანი უროლოგიური დაავადებების მართვის თანამედროვე ევროპული პრინციპების გაცნობა და ქართველი უროლოგების ცოდნის ამაღლება. არც მეტი არც ნაკლები 2018 წელს უროლოგთა ასოციაციის ონკოუროლოგიის წლად გამოცხადება. იგეგმება არჩილ ჩხოტუას უმასპინძლებთ ასოციაციის თავმჯდომარეს იმედია რომ უკეთეს მე ოჯახური გარემოებები მშვენის ამ თემასთან დაკავშირებით ვიდრე ონკოუროლოგიის დეტალებს ვეზიარებით ბატონი არჩილის დახმარებით ამ სახარბიელო პერსპექტივაა დილით ხო ესეთია მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია Belt and Road-ის ფარგლებში ეს ფორუმები მომრავლებული თბილისში ძალიან მაგარი ამბავია და მით უმეტეს ესეთი პროფილური თემები კიდევ ერთხელ დილამშვიდობის ბატონ არჩილ მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად და გადავიდეთ თვითონ თემაზე რომ უფრო მეტად გასაგები იყოს ვიდრე ფორუმის ფორმოზე გადავალთ ონკოუროლოგიასთან დაკავშირებით ცოტა მეტი განმარტება გვინდა მაქსიმალურად ისე რომ ჩვენზე უკეთ ჩვენმა მაყურებელმა და მსმენელმა გაიგოს რასთან გვაქვს საქმე მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სწორი ტერმინი არის ონკოუროლოგია, ონკოლოგიური უროლოგიური დაავადებები, ონკოლოგია ყველა ვიცით, უროლოგია ყველა ვიცით. ერთად მას ქვია ონკოუროლოგიური მიმართულება სპეციალობა თუ დაავადებები. ეს ღონისძიება ძირითადში მიეძღვნება ონკოლოგიური დაავადებების მართვის თანამედროვე პრინციპებს, ამ პრინციპების გაცნობას, ამ პრინციპების შეჯერებას, ესე ვთქვა, ჩამოყალიბებას. ეს სხვა შორის მინდა აღვნიშნო, რომ ეს ღონისძიება არის ერთ-ერთი შედეგი და რეალიზაცია 2 თვის წინ საქართველოში გამართული ევროპის უროლოგიის საბჭოს გასვლით სესიისა, რომელიც ასევე გაშუქდა თქვენი გადაცემის მიერ და ამაზე მადლობას გეუბნებით. სწორედ ამ მნიშვნელოვანი ღონისძიებების მიერ დასახული ამოცანების რეალიზების ერთ-ერთი გამოხატულება იქნება სწორედ ეს ორდღიანი სამეცნიერო ფორუმი. ეს ღონისძიება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, მე ვიტყოდი შეიძლება ეტაპურიც ქართული უროლოგიის ისტორიაში ნამდვილად და შეიძლება ზოგადად მედიცინაშიც, ქართული მედიცინისთვისაც რამოდენიმე მიზეზის გამო. მე ჩამოთვლი რამოდენიმე ძირითად მიზეზს, რაც გამოარჩევს ამ ღონისძიებას თავისი მნიშვნელობით. პირველი ეს არის ის, რომ როგორც უკვე აღინიშნა და როგორც ითქვა, ეს იქნება მულტიდისციპლინარული შეხვედრა. ანუ ეს იქნება სხვადასხვა სპეციალობების, ვიწრო სპეციალობების ექიმებისა და მეცნიერების ერთობლივი შეხვედრა. აქ არ მიიღებენ მხოლოდ მონაწილეობას მხოლოდ უროლოგები. აქ იქნებიან ასევე სხვა სპეციალობის წამყვანი ექიმები საქართველოსდან ქართველი სპეციალისტები, რომლებიც მუშაობენ ამ დარგში და რომელიც წარმოადგენენ ჩვენს მომიჯნავე სპეციალობას. მაგალითად, როგორიც არიან სხიური თერაპევტები, როგორიც არიან ქიმიოთერაპევტები, ეგრეთ წოდებული სამედიცინო ონკოლოგები, როგორიც არიან რადიოლოგები, ანესთეზიოლოგები და რეანიმატოლოგები და ამ შემდეგ. მსმენელმა უნდა იცოდეს, რომ თანამედროვე მიმდინარეობა მედიცინაში, თანამედროვე სამედიცინო პრაქტიკა არის მულტიდისციპლინარული მიდგომა, რაც ნიშნავს, რომ ერთი ექიმი უკვე აღარ მართავს და აღარ მკურნალობს ყველა დაავადებას. მედიცინა თავის განვითარებით წავიდა ვიწრო სპეციალიზაციისკენ, იყო გახსოვთ ეგრეთ წოდებული ზოგადი პროფილის ექიმები და შემდეგ წავიდა ვიწრო სპეციალობისაკენ. ეხლა თანამედროვე თაობა არის თანამედროვე მიდგომა არის სხვადასხვა ვიწრო სპეციალობის ექიმის ერთობლივი კოოპერატიული მუშაობა და ამის შედეგად უკეთესი შედეგების მიღწევა. სწორედ აი ესეთი ღონისძიება იქნება ეს. ეს იქნება ყველაზე მასშტაბური სამეცნიერო და პრაქტიკული ღონისძიება ქართული უროლოგიის ისტორიაში ნამდვილად თავისი მონაწილე დელეგატების რაოდენობის იყო მცირე არ ჩვენ გქონდა ამ მასშტაბის უროლოგიაში ნამდვილად არ ყოფილა და მე ვფიქრობ ქართული მედიცინისთვისაც ეს იქნება სამაგალითო შეიძლება სხვაგან იყო მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს იქნება სამაგალითო თავისი მნიშვნელობით. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი ის არის რომ ამ ღონისძიებაზე როგორც უკვე ითქვა ჩვენ უკვე გამოვაცხადეთ 2018 წელი საქართველოს უროლოგთა ასოციაციამ გამოვაცხადა 2018 წელი ონკოლოგიური დაავადებების წლად და ონკოლოგიური დაავადებების მართვის წლად. სწორედ ამ ღონისძიებაზე ჩვენ შევჯერდები და დავსახავთ უკვე კონკრეტულ იმ აქტივობებს და იმ ღონისძიებებს რომელიც 2018 წლის განმავლობაში გატარდება ჩვენს მიერ საქართველოს უროლოგთა ასოციაციის მიერ იმისათვის რომ აი ამ პაციენტების მართვის და მათი მკურნალობის პრინციპები გაუმჯობესდეს და შესაბამისად ამ პაციენტების მოლა გაუმჯობესდეს. ამ კონფერენციაზე მხოლოდ ასოციაციის წევრები რა პრინციპით მოხდება შეკრება და დაგეგმვა ამ ყველაფრის და რამდენად იქნება რაიმე სახის რეკომენდაციები მათ შორის თქვენი უცხოელი კოლეგებისაგან ან გამოცდილება ასეთი მიმართულებით. გეგმა როგორ იქნება? ეს ძალიან
მნიშვნელოვანი შეკითხვა. აღნიშნულ ღონისძიებაში მონაწილეობას მიიღებს საქართველოს 20 წამყვანი სამედიცინო დაწესებულების წამყვანი სპეციალისტები. სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულების და ეს არის მარტო თბილისი, ეს არის პრაქტიკულად მთელი საქართველოს თბილისიდან თქვათ ბათუმის ჩათვლით და ასევე აღმოსავლეთით. ეს იქნება ერთობლივი სამედიცინო ღონისძიება, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს 6 სამედიცინო პროფესიული ასოციაციის წარმომადგენლები, ანუ იქნებიან საქართველოს უროლოგთა ასოციაცია ერთი და მსგავსი სამედიცინო პროფილური ასოციაციები 6 სხვადასხვა. ანუ ეს იქნება ესეთი შეჯერებული ერთობლივი სამედიცინო ღონისძიება. პლუს როგორც უკვე აღნიშნა, ჩვენ გვაქვს ევროპის უროლოგიის სკოლის, გვექნება ევროპის უროლოგიის სკოლის გასვლით წესია, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროპის წამყვანი ექსპერტები კონკრეტულად ონკოუროლოგიის დარგში ნახევარი დღის განმავლობაში ჩაატარებენ ასეთ ლექცია სემინარებს საგანმანათლებლო ტიპის ღონისძიებებს ონკოუროლოგიური დაავადებების მართვის თანამედროვე პრინციპების შესახებ. ეს განსაზღვრავს სწორედ იმას, რაც მე შემდგომში მინდოდა მეთქვა, რომ ერთ-ერთი კიდევ რითი იყო გამორჩეული ეს ღონისძიება, რომ მას ექნება ძალიან ძლიერი და დიდი საგანმანათლებლო მნიშვნელობა ჩვენი ახალგაზრდა თაობის ექიმებისათვის. საქართველოს უროლოგთა ასოციაცია მუდმივად ფიქრობს და არა მარტო ფიქრობს, არამედ პრაქტიკულად ახორციელებს და აქტიური ამემართულებით ჩვენი ახალგაზრდა თაობის ექიმების სწავლა-განათლებაში და აღზრდაში. აი ამ მოდი ეს ნაწილი ბოდიში გიორგი, ესეთი ჯაჭვით მინდა რომ განვიხილოთ ექიმებისთვის რა შეიცვლება ამ ახალი გადაგეგმარების შემდეგ, ვინც ამ მიმართულებით მუშაობენ და პაციენტებისათვის, რომლებსაც თქვათ დახმარება დაჭირდებათ. ამ ღონისძიებაზე ჩვენ სხვა სპეციალობის ექიმები, რომლებიც შევხვდებით, ერთობლივად განვიხილავთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ონკოლოგიური უროლოგიური დაავადებების მართვის პრინციპებს. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შევჯერდებით ერთ საერთო პრინციპზე ამა თუ იმ დაავადების, რომელიმე ონკოლოგიური კონკრეტულად რომ ავიღო დაავადების მართვის პრინციპებს. ეს არის ძალიან მიდგომებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება უნიფიცირებული მეთოდიკა დაავადებების მართვისა ქვეყნის მასშტაბში და ეს იქნება დაფუძნებული, ეს არ იქნება რა თქმა უნდა ჰაერიდან მოტანილი, ეს იქნება დაფუძნებული იმ თანამედროვე პრინციპებზე, რაც დღეს არის და ხორციელდება ევროპაში, კონკრეტულად ევროპის უროლოგთა ასოციაციის, ევროპის ონკოლოგთა და რადიოლოგთა ასოციაციების მიერ. გარდა ამისა, საქართველოს უროლოგთა ასოციაციამ უკვე შექმნა ჩამოყალიბდა და მიმართულებით ძალიან აქტიური მუშაობა მიმდინარეობს დაავადებების მართვის ეროვნული გაიდლაინებისა და პროტოკოლების შესახებ. ჩვენ ახსენებთ უნდა იცოდეთ, რომ საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო ძალიან აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით, რომ დაინერგოს სამედიცინო პრაქტიკაში ეროვნული გაიდლაინები და პროტოკოლები. სწორედ ეს არის ის, რაც არის მნიშვნელოვანი. ანუ უნიფიცირებული თანამედროვე მართვის პრინციპები მედიცინაში. ავიღოთ ერთი რომელიმე კონკრეტული დაავადება, რომელიც არ უნდა იყოს ნამკურნალები ერთნაირად თბილისში, ქუთაისში, ზუგდიდში, ბათუმში თუ გურჯაანში. არ აქვს მნიშვნელობა. რატო არის ეს მნიშვნელოვანი? პაციენტისთვის რა? პირველ რიგში ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოხდეს ამ დაავადების სწორი მართვა. ანუ ეს არ უნდა იყოს დამყარებული და დამოკიდებული ექიმის იმპროვიზაციაზე, ინიციატივაზე, მის აზრზე, ფიქრზე, რაც არ უნდა ჭკვიანი და განათლებული ექიმი იყოს. არავინ შეურაცხყოფას ამ შემთხვევაში არ აყენებს მის ცოდნასა და ინტელექტს. არამედ ეს უნდა იყოს დაფუძნებული მტკიცებულებებზე. ეს უნდა იყოს დაფუძნებული იმ მტკიცებულებებზე, რაც დღეს საერთაშორისო მედიცინას აქვს. ანუ აი ეს მკურნალობის მეთოდი ამ დაავადებაში არის საუკეთესო. და უნდა იყოს ის. არ უნდა იყოს ის, რომელიც თქვა არ არის მტკიცებულებებზე დაფუძნებული. აი თქვენ ახსენეთ საერთაშორისოც და 19 ქართული წამყვანი სამედიცინო დაწესებულების გარდა, კლინიკის წარმომადგენლების გარდა, საერთაშორისო აი ამ ფორუმის ფარგლებში ჩამოდიან სოფლიო დონის ექსპერტები ონკოუროლოგიის მიმართულებით გერმანია, ავსტრია, ჩეხეთი, იტალია, რუსეთი, დიდი ბრიტანეთი, შტამბეჭდავი ჩამონათვალია და გეოგრაფია. ის რაც უნდა გაითვალისწინონ ქართველმა ექიმებმა გაიდლაინების თუ მიდგომების სახით და თქვენ ჩამოთვალეთ თქვათ კონკრეტული ქალაქები. ნიშნავს თუ არა, რომ გამოცდილების გაზიარების გარდა ამ ბატონების და ქალბატონების მხრიდან, რომლებიც ეწევიან საქართველოს დეკემბრის დასაწყისში, მათთვისაც გასათვალისწინებელი იქნება ეს მიდგომები. გულისხმობ საერთაშორისო ასპარეზზე. ის რისი შეთანხმება შეჯერებაც მოხდება აქ. თუ ეს უკვე მოხდა, იქ და ჩვენ მხოლოდ უნდა დავეცეთ. არა, მე იმედი მაქვს, რომ კი მე ჩამონათვალს დავუმატებდი ჰოლანდიას, თურქეთს და სასონხეთს, რომელიც უცებ ესე რაც მომივიდა აზრად. ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს ამ ღონისძიების ფარგლებში ერთობლივი სამეცნიერო კონსულტაციები. ანუ აქ იქნება ეგრეთ წოდებული case discussion ქვია, ანუ საინტერესო სამეცნიერო შემთხვევების ანალიზი, სხვა დაავადებების და თქვათ იშვიათი რთული გართულებული შემთხვევების ერთობლივი
განჯები, აი კონსილიუმის ტიპის განჯები და ერთობლივი დისკუსიები ამა თუ იმ აქტუალურ საკითხებზე. ეს წარმოაჩენს ქართულ მედიცინას, ქართულ უროლოგიასა და ონკოუროლოგიას, ასევე ევროპის დონეზე და ჩვენ ამ სპეციალისტებთან ერთად განვიხილავთ ამ შემთხვევებისა და ამ დაავადებების მართვის პრინციპებს. ეხლა, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ რაღაც თქვათ ეროვნულ პროტოკოლებზე, ეს რა თქმა უნდა არნიშნავს ერთ-ერთზე ევროპული პროტოკოლების ან ამერიკული პროტოკოლების თქვათ გადმოტანას, მათ გადათარგმნას და 100%-ით მათ დანერგვას და კალკირებას. ეს გულისხმობს მათ ადაპტირებასაც, რა თქმა უნდა, ლოკალური გარემოებებიდან გამომდინარე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. წინამდელ შემთხვევაში იქნებოდა მსოფლიოს შემუშავებული ერთი ესეთი პროტოკოლი გაიდგინა და ყველა ამას გადათარგმნიდა და მიიღებდა. ეს ესე არ არის ამერიკული, არის ევროპული, ევროპელებს შიგნით აქვთ კიდევ სხვა ქვეყნებს თავიანთი ეროვნული რამოდენიმე ესეთი მსგავსი მართვის პროტოკოლები და გაიდლანები და იგივეს ვაპირებთ ჩვენ ვაპირებთ რომ ის თქვათ ძირითადი პრინციპები რაც არის დღეს დაფუძნებული მტკიცებულებებზე მედიცინაში მოვახდინოთ მათი გადმოთარგმნა და ამასთან ერთად ადაპტირება ლოკალურ გარემოსთან ჩვენს ადგილობრივ ქართულ სამედიცინო სიტუაციას. ანუ მოხდება მათი როგორც გადმოთარგმნა, გაზიარება, ისევე მათი აუცილებლად ადაპტირება, რაც გულისხმობს შევსებას, შეცვლას და ასე შემდეგ. ბატონო, ჯამში რამდენ სტუმარს ველოდებით, ქვეყნების რაოდენობა ჩამოვთვალეთ, თქვენ შემივსეთ, ისიც ნაწილი, როგორც მივხვდი, წარმომადგენლობითობა გასაგებია, მაგრამ ჯამში რამდენი დელეგატი მოიყრის თავს ქართული მხარის გარდა გულისხმობ საერთაშორისო ჩვენ იცი რა ეს ძირითადად ეს არის ქართული ფორუმი და ღონისძიება ანუ ეს არის ჩვენი ეროვნული ყოველწლიური სამეცნიერო კონგრესი საქართველოს უროლოგთა ასოციაცია რომელიც გაიმართა შარშან-შარშანში გაიმართება გაიზარდა იმის შემდეგაც ანუ აქ ძირითადი წამყვანი ბრჭყალებში მონაწილეები აქტორები ვართ ჩვენ ქართველი ექიმები და ჩვენი ფორუმია ესე ვთქვათ ამიტომ ჩვენ გვეყოლება 12 სხვა ქვეყნის წარმომადგენელი ну დაახლოებით ამდენივე ალბათ დაახლოებით ესე 15 სტუმარი მაგრამ ძირითადი წამყვანი ძალა ვიქნებით ჩვენ ქართველი ექიმები იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ღონისძიება ჩვენ მათგან მოვისმენთ ყველასგან თითო მათ ვთქვათ პრეზენტაციას, ლექციას, რაღაც ვთქვათ საგანმანათლებლო აქტივობას, მაგრამ ძირითადი მუშა იქნებიან ქართველი ექიმები, რომლებიც წარმოადგენენ თავიანთი კვლევის შედეგებს, წარმოადგენენ თავიანთ გამოცდილებას, თავიანთ მონაცემებს სხვა კლინიკების, აი ეს არის საინტერესო. აი ეს არის ის, რაც მნიშვნელოვანია ზოგადად მედიცინაში, რომ ჩვენ ლოკალური ვთქვათ სფეროს წარმომადგენლები, ქართველები შევჯერდეთ ამ ძირითად პრინციპებზე, ერთმანეთს გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება და მერე დღის ბოლოს at the end of the day როგორც ვიტყვიან შევთანხმდეთ რაღაცაზე რომ აი ამას ვაკეთებთ ეს არის არ უნდა იყოს ეროვნული სამეცნიერო ღონისძიება ისე რომ უცხოელი დელეგატების რაოდენობა აღემატებოდეს ლოკალურს მაშინ ის იქნება ნონსენსი აბსოლუტურად ტიპიურად განსხვავებული ფორმატი იქნება რა თქმა უნდა ეს აბსოლუტურად სხვა იქნება და მისი ეფექტურობა ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ იქნება ეს არის ქართული უროლოგიის და მისი მომიჯნავე სპეციალობების ძირითადი ღონისძიება სამეცნიერო კონგრესი რომელიც კიდევ ერთხელ წელს მიეძღვნება ონკოუროლოგიას და იქნება გამორჩეული ბევრი ნიშნით წარმატებებს გისურვებთ 2018 წელი როგორც საქართველოს უროლოგთა ასოციაციის თავმჯდომარე ბრძანა უროლოგთა ასოციაცია ონკოუროლოგიის წლად აცხადებს დეკემბრის დასაწყისში კი ძალიან საინტერესო ფორუმი გაიმართება ჩვენ მოგაწყვეტ დამატებით ინფორმაციას ამ ფორუმის მიმდინარეობაზე და რას თავარია ის შედეგებზე მადლობა ბატონ არჩილ ჩხოტუა